რამდენიმეთვიანი ზეწოლის ფონზე თეთრიწყაროს რაიონში კოალიცია ქართული ოცნების რეგიონული ოფისი ამოქმედდა პრეზენტაცია რამდენიმე თვის წინ უნდა გამართულიყო თუმცა ხელისუფლების მიერ შექმნილი ხელოვნური ბარიერების გამო გადაიდო შტაბის გახსნას კოალიციის წევრები-ზვიად ძიძიგური სოზარ სუბარი და გია ჟორჟოლიანი დაესწრონ რომლებმაც ოფისის ხელმძღვანელად მიხელ ჩომახაშვილი წარადგინეს თეთრიწყაროში ქართული ოცნების ოფისი ჭავჭავაძის ქუჩაზე განთავსდა რომ ეს და მე მგონია რომ ქართული ხალხის დიდ ნაწილს ეს პირველი რაც ოქტომბერშივე ვერ გაგვაჩერებენ ვერანაირად ის რომ დღეს აქ ვართ ის რომ დღეს ეს ოფისი გაიხსნა ის რაც მოხდა თბილისში რაც მოხდა ქუთაისში რაც მოხდა ოზურგეთში სამ დღეში რაც მოხდება მცხეთაში და მერე მთელ საქართველოში ამის ნათელი დადასტურებაა მე მგონია რომ ქართველი ხალხის დიდ ნაწილს ეს არჩევანი გაკეთებული აქვს და სწორედ ამიტომ არის რომ ხელისუფლება ხან ქართულ ბანკის დაყადაღებას ცდილობს ხან ქართულ ჯგუფის ხან ივანიშვილის მოქალაქეობას არ მივცემ და ასე შემდეგ მაგრამ კი ბატონო არ მისცემ და ნუ მისცემს ეს უმრავლესობა მხარს დაუჭერს იმ პარლამენტს რომელიც პრემიერ-მინისტრად დანიშნავს ივანიშვილს დღეს ჩვენ გამარჯვებული ვართ ხალხის განწყობით ოქტომბერში ჩვენ გამარჯვებული ვიქნებით სამართლებრივად